TOK TV ეთერში დღეს წარმოგიდგენთ ძალიან საინტერესო ადამიანებს, რომლებიც საკუთარი მოქმედებებით ყოველდღიურ რეჟიმში ცვლიან გარემოს ირგვლივ. ეს ქვეყანა შენია ამ სიტყვებს ბოლო თვეების განმავლობაში შესაძლოა სხვადასხვა პლატფორმიდან და ეთერიდან ხშირად ისმენთ და იმედი მაქვს, რომ მათი შინაარსი უფრო ახლო გახდა ყველა ჩვენგანისთვის. როგორ აქცევენ ამ შინაარსს საქმეც ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან დღეს. გადაცემის პირველ ბლოგში ჩვენი სტუმარია ნინო ჩხობაძე, რომელიც წლებია ხელმძღვანელობს გარემოს დაცვით ორგანიზაციას დედამიწის მეგობრები მწვანეთა მოძრაობა. მეორე ბლოგში კი გვეყოლება კახა მამულაძე, რომელიც საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების გენერალური მდივნის მოადგილე გახლავთ. კაპიტანი ნინო, დავიწყოთ საუბარი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მადლობა იმისთვის, რომ თქვენი განრიგის მიუხედავად მაინც მოიცალეთ ჩვენი სტუმრებისთვის და ჩვენი მაყურებლებისთვის. ვიცი, რომ ძალიან ბევრ პროექტს ახორციელებთ იმისთვის, რომ სამოქალაქო ცნობიერება ამაღლდეს და ხალხისთვის გარემოს დაცვით ხები უფრო ახლობელი გახდეს და ეს ცოდნაც აქტივობებში გადაიყვანონ. პირველ რიგში მინდა კონცენტრირდეთ ახალციხეში მიმდინარე პროექტებზე, რადგანაც ჩვენი სამიზნე აუდიტორია ამ წუთებში ცხოვრობს ზუსტად სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს და ვიდეო მაყურებელს. ვთვლი, რომ ეს გარემოს დაცვითი ცნობიერება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც შეიძლება რომ საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა იმუშაოს. მარტივი არ არის ჩვენ საუკუნეში იცხოვრო და იყო თან გარემოს დამცველი და თან გინდოდეს რომ ქვეყანა ეკონომიკურად ძალიან ძლიერად განვითარდეს. როგორც წესი, ეს ორი ცნება ერთმანეთთან ხშირად მოდის წინააღმდეგობაში, მაგრამ თქვენ გაქვთ საინტერესო მოსაზრებები. ჩვენ გვაქვს საინტერესო მოსაზრებები, იმიტომ რომ ფაქტია ერთი, რომ ეს იყო მე-20 საუკუნის ის კონცეფცია, რომელზეც ვითარდებოდა გარემოს დაცვა. ანუ ჯერ ეკონომიკურად განვითარდეთ, მერე ვისაუბროთ გარემოს დაცვაზე. სამწუხაროდ დედამიწა არ გვაძლევს ამის საშუალებას, იმიტომ რომ დედამიწა იცვლება კატასტროფულად და საკმაოდ სწრაფად. და აღმოჩნდა, რომ ეს კონცეფცია თავიდან ბოლომდე არის, ასე ვთქვათ, მცდარი, ამიტომ ჩვენ ვიწყებთ ლაპარაკს უკვე სხვა სტერეოტიპზე, რომელიც უნდა დავანგრიოთ ერთი სტერეოტიპი და შემოვიტანოთ მეორე. თურმე აღმოჩნდა, რომ ეკონომიკური განვითარება და გარემოს დაცვა ერთმანეთთან ძალიან თანხვედრია პირიქით და როცა შენ გარემოს იცავ, მაგ შემთხვევაში ეკონომიკაც საკმაოდ მკაფიოდ განვითარდება. ერთ-ერთი მაგალითი ამისი არის, რა თქმა უნდა, ეს პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ევროკავშირის მითით, ევროკავშირის დაფინანსებით, ეს არის საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და მის ჩართულობის გაცდა, როგორც ლოკალურ, ასევე ცენტრალურ დონეზე, ეს ერთი გადაწყვეტილების მიღების პროცესში. და მეორე, რა თქმა უნდა, ბევრი გვაქვს პროექტები, მათ შორის ერთ-ერთი არის, დავიცოთ საქართველოს ისუფთავე, უკვე 2010-დან ვაკეთებ დასუფთავების აქციებს მთელ საქართველოში და როგორ კავშირშია ეს თითქოს ეკონომიკურ ზრდასთან. პირდაპირ კავშირშია, იმიტომ რომ ერთი პროექტი თავიდან ბოლომდე ნიშნავს იმას, რომ გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული ნებისმიერ საქმიანობასთან დაკავშირებით, ეკონომიკურ საქმიანობაზეა ლაპარაკი, მხოლოდ გარემოს დაცვითი გადაწყვეტილების საფუძველზე. და მოსახლეობის ჩართულობა აქ არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი, რომ მოსახლე იყოს კმაყოფილი, მოსახლეს უნდოდეს ესეთი საქმიანობის განვითარება თავის რეგიონში, მე ამ შემთხვევაში სამცხე-ჯავახეთის რეგიონს გულისხმობ, რა თქმა უნდა, და მთავარია, რომ უფრო მეტი და მეტი ხალხი იყოს ეკონომიკურად როგორც დასაქმებული, მეორეს მხრივ ყველაფერი გარემოს დაცვითი გაკეთდეს. ეს კონცეფცია, რომელიც მოიფიქრა მსოფლიომ საუკუნის დასაწყისში, ეს იყო მწვანე ეკონომიკის განვითარება და საუბარი იყო მწვანე ეკონომიკა რამდენად ხელს შეუწყობს ეკონომიკურ ზრდას. ნამდვილად შეუწყობს, უბრალოდ სწორად უნდა ვიცოდეთ, როგორ განვავითარეთ. ჩვენი გადაცემა პოლიტიკური შინაარსისგან არის დაცული და არ შევდივართ ჩვენ ამ წიაღსვლებში თუ რამდენად არსებობს პოლიტიკური ნება ქვეყნის მთავრობაში, რომ ეს იდეოლოგია იყოს გატარებული ბოლომდე. თუმცა ალბათ მოკლედ მაინც მოგვიწევს თქვა, რომ გარდა გააზრებისა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პოლიტიკურ ნებასაც და ნება რომ გაჩნდეს, ცოდნაც ალბათ აუცილებელია. აუცილებელია, აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ ნება რომ გაჩნდეს, აუცილებელია, რომ ყველა გადაწყვეტილების მიმღები პირი არ ვლაპარაკობ ისე პოლიტიკაზე, ვლაპარაკობ
გადაწყვეტილების მიმღებ პირზე, მას უნდა ესმოდეს, რომ გარემოს დაცვითი გადაწყვეტილებები და თუ გარემოს დაცვა ამბობს რაღაცაზე არა, ესე იგი მართლაც სერიოზული პრობლემაა. მარტო გარემოს დაცვა არ საუბრობს ამ შემთხვევაში, საუბრობს ამ შემთხვევაში მოსახლეობაც, რომელსაც უნდა რომ სუფთა გარემოში იცხოვროს, იმიტომ რომ მისი ეკონომიკური ზრდა პირდაპირ კავშირშია ამასთან. ჩვენ მქონია შემთხვევები, როცა ვიხილავდით პროექტებს, როცა გადაწყვეტილების მიღებაზე მიდიოდა საუბარი და ძალიან ბევრ საზოგადოების წარმომადგენელს უთქვია და გაუსვია ხაზი. იცით რა, მე მინდა რომ ტურიზმი განვავითარო და ზოგ შემთხვევაში აქ დატპორილი წყალი ან წაღებული წყალი მოდინებით ჰიდროელექტროსადგურისთვის ჩემთვის მანდამაინც ასარგებლო არ იქნება. ანუ მე ვერ განვითარდები ეკონომიკურად. როცა ეს გაჩნდა, ჩვენ მაგალითად დამსახურებად ვთვლით პროექტისა ამას, როცა მოსახლე უკვე ესე იწყებს მსჯელობას, რომ მას უნდა რაღაცა განავითაროს საკუთარ თავში. ერთ-ერთ ინტერვიუში, რომელსაც ჩვენ მოგვიანებით, ჩვენ ძალიან კაფიოდ და საკმაოდ გასაგებენაზე ამბობთ, რომ ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით ჰესების მშენებლობას, უბრალოდ მშენებლობაც უნდა იყოს რაციონალური და არა ბუნებისთვის საზიანო. მოდი ვთქვათ ესე, ყველა ჰესი უნდა აშენდეს, რაც უნდა აშენდეს, ოღონდ გარემომ უნდა გითხრას პირველ რიგში, უნდა აშენდეს თუ არ უნდა აშენდეს. და გარემო ამ შემთხვევაში ადამიანიც არის, იმიტომ რომ მან უნდა გვიკარნახოს, რა იქნება უკეთესი მოსახლეობისთვის. რა დოზით მიღებული და რის ხარჯზე მიღებული ელექტროენერგია გვიღირს ჩვენ ამ ელექტროენერგიად. ამაზე ჩვენ აუცილებლად ვილაპარაკებთ და იმ ვიდეოსაც ვაჩვენებთ, რომელიც ვახსენე. ახლა მინდა ჩვენმა ტელემაყურებელმა ნახოს რეპორტაჟი, რომელიც სხვათა შორის თქვენი აქტივობის შედეგად გააქტიურდა ეს საკითხი სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. გულისხმობ სოფელ ვალეს მეორე შახტის დასახლება, სადაც მოსახლეობა ძალიან დიდი ხანია ითხოვს გაზიფიცირებას და ალბათ ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს. ცხოვრობდა 21 საუკუნეში და არც თუ ისე შორს ცენტრალურ გაზის მილთან და არ გქონდეს სახლში გაზი და გათბობისთვის და განსაკუთრებით სამეწარმეო მიზნებისთვის იყენებდა ეგრეთ წოდებულ მაზუტს. ამ ყველაფერს თქვენ ახავთ ახლა რეპორტაჟში, რომელიც მომზადა TOK TV ჟურნალისტებმა მიშო დარბაიძემ და სედა სარქისიანმა. ნახოთ მასალა. დილაუთენია როდგები დაწყილი აქ გაშავება არ ჩანს ისე ხრუბელი ხო და ხალხი ძლივს თუნქავს არ შევლია ხალხს. ბავშვები წარამარა ავათხდებიან ხოლმე აქ. ფიცების იმაზე ამბაზე ღელი ვერ თუნქაა ερμეცა. ფაქტია. სუსანა მურადიანი ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ვალეში ცხოვრობს. მეორე შახტა ერთ-ერთია იმ დასახლებებიდან, რომლებიც დღემდე გაზიფიცირების გარეშეა დარჩენილი. ამის გამო მოსახლეობა იძულებულია გასათბობად შეშა ან სხვა რესურსები გამოიყენოს. ბუნებრივი აირის გარეშე აწარმოებს ნედლეულს დასახლებაში არსებული ასფალტ-ბეტონის მწარმოებელი ქარხანა შპს ასტორია. იგი უკვე წლებია მაზუტს იყენებს, რითიც გარემოს აბინძურებს და ადგილობრივთა თქმით მათ ჯანმრთელობასაც საფრთხეს უქმნის. ზაფხულში ასფალტს რო აკეთებენ არა? იმის სუნი ტოჟი არის. პირში ჩაყლავებ მაგით ტვერი არა? ხო ჩაყლავებ. მანქნის ტვერი სხვა არის, იმის სხვა არის. ყველა ერთად არის. ვაფშე საერთოდ გლახა არის. და ეს ქარხანა ყოველ დღე ამუშავებს ამას? კი, იმის ზამთარი ზაფხული მუშაობენ. ჩემთვის ძალიან შემაწუხებელია, იმიტომ რომ ჰაერი ბინძურდება და აქ ბევრი ბავშვები ცხოვრობენ და ადამიანები და ალბათ ყველასაც უყვებს ეს ფაქტი. პატრონი რასაფერსაც ამბობს, მაგას სულ ერთია. ეგე ფულს აკეთებს ჩვენ ხულაპამ ტვერს. საწარმოს დირექტორი მალხაზ მანველიშვილი სატელეფონო საუბარში გვეუბნება, რომ მზად არის საწარმოო პროცესისთვის ქარხნის ბუნებრივ აირზე ადაპტირების ხარჯები გაიღოს, თუმცა ამ ეტაპზე დასახლებას გაზი არ მიეწოდება. აქვე მიაჩნია, რომ ქარხნის მაზუტზე მუშაობა არც მოსახლეობას და არც გარემოს ზიანს არ აყენებს. მან სატელევიზიო კომენტარზე უარი გითხრა. ბუნებრივი აირის გამოყენების შემთხვევაში მავნე ნივთიერებების გამოყოფის მნიშვნელოვან შემცირებაზე საუბრობს გარემოს დაცვითი ინსპექტირების განყოფილების სპეციალისტი. პაატა პარუნაშვილის თქმით, საწარმო მავნე გამოფრქვევებისთვის არაერთ გზის დაჯარიმდა. მაზუთის გაზით ჩანაცვლების შემდეგ კი პროგნოზირებს, რომ მავნე გამოფრქვევები 60-80%-ით დაიკლებს. ორნაირად ხდება აღნიშნულ საწარმოში მავნე ნივთიერებების
კონცენტრაციების დაჭერა, ასე ვთქვათ, გაფილტრვა, ერთი არის წყლის სველი მეთოდით გაფილტრვა, მეორე არის ჩვეულებრივი ფილტრებია, რომლებიც აღნიშნულ ქარხანას აქვს. აი, რამდენად ახდენდა ეს ფილტრები კონცენტრაციების შემცირებას, ეს მეორე თემაა. ჩვენ ჩამოვიყვანეთ ლაბორატორია, გაზომილი იქნა მათ მიერ ატმოსფეროში გავრცელებული, წაღანაც მოგახსენეთ მავნე ნივთიერების კონცენტრაციები. როდესაც ახლა ამას მისცემენ ასტორიას გამოსაცრუებელ ვადას და დაუშვათ რომ არ გამოვასწრო. შევდივართ და ისევ უწერთ ადმინისტრაციულ ოფისს და ვაგზავნით სასამართლოში და გასამაგებულ ჯარი მასზე მიდის უკვე ამ შემთხვევაში 15,000 ლარი იქნება. შემდეგ ისევ ჩაიწერება ის პირობა, რომელიც თქვათ არ დაარღვია, 5 პირობა ქონდა და თქვათ 3 შეასრულა და 2 არ შეასრულა, იმაზე გამახვილდება ყურადღება, ისევ განუსაზღვრავენ ვადას პროცედურულად, თუ კიდე არ გააკეთა გასამაგებული ჯარიმა და აი შემდეგ მე დგება უკვე საკითხი სამწარმოოს ფუნქციონირების შეწყვეტის. ცოტა ხნის წინ შეპესე ასტორია 5,000 ლარით და გარემოსთვის მიყენებული ზიანის გამო 14,700 ლარით დააჯარიმეს. როგორც გარემოს დაცვით ზედამხედველობის დეპარტამენტში ამბობენ, ეს კომპანიისთვის პირველი შემთხვევა არ არის. როდისთვის იგეგმება სამცხე-ჯავახეთის რეგიონში სოფლების სრული გაზიფიცირება. აღმოჩნდა, რომ საქართველოს მთავრობის განკარგულების მიხედვით, საქართველოს ტერიტორიაზე გაზიფიცირების 3 წლიან გეგმაში ვერ მოხვდა სამცხე-ჯავახეთის რეგიონი. კითხვაზე თუ რატომ ვერ მოხვდა ვალეს რაიონის სოფელი მეორე შახტა გაზიფიცირების გეგმაში, როდესაც ცენტრალური მილი დასახლებიდან რამდენიმე კილომეტრშია, თითქმის ორთვიანი ლოდინის შემდეგ სამინისტრომ შემდეგი შინაარსის წერილობითი პასუხი გაგვცა. გაზიფიცირების სახელმწიფო პროგრამა მასშტაბური პროექტია, რომელიც საქართველოს ბუნებრივი რელიეფის, გარემო პირობებისა თუ ტექნიკური სირთულეების გათვალისწინებით, სხვადასხვა რეგიონის დასახლებულ პუნქტებში, სხვადასხვა ვადებში ხორციელდება. პროგრამის მიზანია, რომ საქართველოში მცხოვრებ ყველა ოჯახს ჰქონდეს ბუნებრივი აირის მოხმარების შესაძლებლობა. საკითხს იცნობს ადგილობრივი მთავრობაც და გუბერნატორიც. თუმცა მოსახლეობის პრობლემის კომენტირება არც ერთ უწყებაში, არც ერთ წარმომადგენლობას არ სურს. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით მსოფლიოში ყოველწლიურად ჰაერის დაბინძურების გამო 7 მილიონი ადამიანი იღუპება. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ უყურებთ პროგრამას ეს ქვეყანა შენია და ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი ეთმობა ძალიან მნიშვნელოვან თემას, გარემოს დაცვით საკითხებს, ეკოლოგიას და ეკონომიკის და გარემოს დაცვითი საკითხების თავსებადობას. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნინო ჩხობაძე, რომელიც რამდენიმე წელია აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით და ვიტყოთ ბევრი წელია, მოერიდებოდი ამ საკმაოდ ბევრი წელია ამ მიმართულებით მუშაობთ. თქვენ ვიდრე ჩვენ ვიდეო რეპორტაჟზე გავიდოდით ეთერიდან, საუბრობდით სამოქალაქო ცნობიერების ზრდის ინდიკატორებზე, რომელიც უკვე რეალურად თვალსაჩინო ხდება. მაშინ როდესაც ადამიანები ლაპარაკობენ, რომ მათი ტურისტული პროექტებისთვის შესაძლოა ეკოლოგიური ზიანი იყოს ასევე დამაზიანებელი. როგორ ფიქრობთ, რა მიიყვანა საზოგადოება იმ ანალიზამდე, რომ მათ აქვთ უფლება რომ ჩაერთონ ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებში, მათ აქვთ უფლება რომ მოითხოვონ ეს, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ადამიანებს ჰქონდათ ერთგვარი გაუცხოება ასეთი ტიპის საკითხებში მონაწილეობაზე, თვლიდნენ რომ მაინც ვიღაც სხვა მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რაც შეიძლება მათ არ აწყობდეთ, მაგრამ მათ არაფერი არ ხელეწიფებათ. დღეის გადასახედიდან ფიქრობთ თუ არა, რომ ეს დამოკიდებულება მეტნაკლებად შეცვლილია და ხალხი უფრო აქტიურად ხედავს საკუთარი მონაწილეობის შედეგს? პირველ რიგში ხედავს, ამაში კეთახმებით, ნამდვილად ხედავს და ხედავს, რომ რაღაცა პროექტები გაჩერდა და არ განხორციელდა მხოლოდ იმიტომ, რომ მოსახლეობის ძალიან დიდი აქტივობა იყო და სერიოზულად დაასაბუთა მოსახლეობამ, რატომ არ შეიძლებოდა ამა თუ იმ საქმიანობის დაწყება იმ რეგიონში. მეორე, რა თქმა უნდა, არის ისეც, რომ ცნობიერება და განათლება საკმაოდ გახსნილია და უფრო მეტი და მეტი ხალხი ერთვება ინტერნეტის, მასმედიის საშუალებით რაღაცა საკითხების განხილვაში. რა თქმა უნდა, გაიზარდა. და მესამე, ალბათ ის არის, რომ კანონმდებლობამაც შეგვიწყო ხელი, იმიტომ რომ კანონმდებლობაში მკაფიოდ წერია, რომ საზოგადოება ვალდებულია თითქმის ვალდებულებაში აყვანილი რომ მიიღოს. კავშირშია ასოცირების შეთანხმებას. პირდაპირ კავშირშია ასოცირების შეთანხმებასთან, იმიტომ რომ ყველა ევროკავშირის დირექტივა ითხოვს პირველ რიგში საზოგადოების მონაწილეობას
მონაწილეობას და მის ჩართულობას ზუსტად გადაწყვეტილების მიღებაში. ჩვენთვის გარემოს დამცველებისთვის ძალიან ნათელია, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება თუ გარემოს დაცვის კუთხით არის მიღებული პირველ რიგში და პირველ გათვალისწინებულია ეს, ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს ეკონომიკურადაც მომგებიანი იქნება. ამის მაგალითები არ გვქონდა მე-20 საუკუნეში, ამის მაგალითები გვაქვს უკვე 21 საუკუნეში და სრულიად საკმარისია, რომ თქვას, რომ ადამიანმა რომ მიუხედავად იმ ტენდენციებისა, რომელიც ლიბერტანისტულმა, ესე ვთქვათ, ნეოლიბერტანისტულმა პოლიტიკამ მოგვიტანა, ფაქტის სახეზეა, რომ დღეს მაგალითად ახალი ზელანდია, რომელიც რადიკალიზების მიზნებით მუშაობს, ფაქტობრივად ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ნახტომი გააკეთა ეკონომიკურ ზრდასთან მიმართებაში. ანუ ჩვენ ვამბობთ, ნამდვილად უნდა ვილაპარაკოთ, მოსახლეობისთვისაც ეს გასაგები უნდა იყოს და ყველასთვის გასაგები უნდა იყოს, რამდენად კარგია ეს. ჩვენ ანდაზა გქონდა ქართველებს, რომ იმ ტოცნ უმოჭრიო, რომელზეც ზიხარო. ფაქტიურად, როცა ჩვენ გარემოს ვაზიანებთ, ჩვენ იმ ტოტს ვჭრით, რომელზეც ვზივართ. იმიტომ რომ ის ტოტი მოგვიტანს საბოლოო ჯამში იმ შედეგს, რომელიც ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ. აქედან გამომდინარე, მოდი ვთქვათ ესე, რომ ქართველებს ეცნება ეს გააზრება საუკუნეების განმავლობაში ქონდა და არა მარტო ქართველებს, კავკასიელებისთვისაც ეს აბსოლუტურად მისაღები თეზაა. ასე რომ ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი მთავარი ქვაკუთხედია, საიდანაც უნდა დავიწყოთ პრობლემის გადაჭრა. შეფასებებს მაინც და მაინც არ ვავალდებულებ ხოლმე რესპონდენტებს მით უმეტეს ასეთ თემაზე, იმიტომ რომ ძალიან დიდი თემაა და ძალიან ბევრი წელზე არის გაწერილი შედეგი, რომელიც გვინდა მივიღოთ, მაგრამ მაინც როგორ ფიქრობთ დღევანდელი აქტივობების, თქვენი სხვა გარემოსდაცვითი ორგანიზაციების აქტივობების შედეგად, როდის შეიძლება ჩვენთვის ბევრად უფრო ახლოს გახდეს გარემოსდაცვითი საკითხებისადმი მგრძნობელობა, იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ რომ დღესაც ძალიან მარტივია იპოვო ადამიანი, რომელსაც გონია რომ გარემოს დაცვითი საკითხები რანჟირების შედეგად სადღაც მე-10 ადგილზე აღმოჩნდეს და პირველ ადგილზე ისევ დასაქმება იყოს, ისევ რაღაც სხვა უფრო ყოფითი და ყოველდღიურ ბმაში არსებული საკითხები. იცით, როცა ვიწყებდი გარემოს დაცვაში მოღვაწეობას, პირველი ჩემთვის გასაკვირი რაც მე აღმოვაჩინე, რომ თურმე სიღარიბე პირდაპირ კავშირშია ვიცავ თუ არა მე გარემოს. ეს დღემდე არის ის ძალიან ბევრმა პოლიტიკოსმა და გადაწყვეტილების მიმღებმა პირმა. რომ თურმე ადამიანი ხდება ღარიბი თუ ის ცხოვრობს დაბინძურებულ გარემოში. თურმე ის ადამიანი ყველაზე მეტად ღარიბია, როცა მისთვის ხელმისაწვდომი არ არის სუფთა წყალი და მას არ შეუძლია ონკანიდან დალიოს წყალი. თურმე ადამიანისთვის პროდუქცია არ გაიყიდება თუ ჩეჩმა იქნება უადგილო ადგილას დადებული. ასოცირების შეთანხმება პირდაპირ გვიჩვენა ეს. ასე რომ აღმოჩნდა, რომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან მაღალფარდოვნად, რომ აი ვაკეთებთ რაღაცას, ძალიან პრაქტიკული რაღაცეებია, ძალიან ბევრ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანი. თურმე ძალიან დიდი ხარჯი მიგდის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და არავინ არ აკეთებს პრევენციას და პრევენცია ყველაზე მნიშვნელოვანია. ჯანმრთელობის პირველ რიგში დაზიანება ხდება გარემოდან გამომდინარე და გარემო არის ერთ-ერთი მიზეზი. არ მოვიყვანოს ჰესებზე არ მინდა აქცენტირება და რაღაცა ისეთი ორიენტირი ავიღოთ, მაგრამ შუახევი ჰესის მაგალითი, რომელიც ძალიან ხშირად გვესმის, ძალიან ნათლად ასახავს, რა შეიძლება მოხდეს მაშინ, როდესაც გააზრებული არ გაქვს ბუნების ძახილი და ბუნების თანხმობა არ გაქვს მიღებული და აკეთებ ასეთ მრავალ მინიონიან პროექტს, რომელიც შეიძლება საბოლოო ჯამში თვითონ პროექტი როგორც პროექტი არც განხორციელდეს და პლუს კიდევ უფრო მეტი მიგრანტი მოუტანოს, რაც საბოლოო ჯამში ისევ სახელმწიფო ბიუჯეტზე აისახება. პირველ რიგში და სოციალურ დატვირთვაზე, იმაზე საზოგადოებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ის ადამიანი ხდება მიგრანტი, ის ადამიანი იძულებულია წავიდეს იმ ადგილიდან, სადაც ცხოვრობდა საუკუნეების განმავლობაში და ის ადამიანი ხდება ღარიბი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამიტომ შუახევ ჰესი, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი ესეთი მაგალითი. სამწუხაროდ უფრო მეტიც აქვს ჩამონათვალში, თუმცა არსებობს დადებითი მაგალითებიც. მაგალითად, ძალიან საინტერესო ციფრს მოვიყვან, რაც არის ჩვენთვის ცოტა
შემაშფოთებელი, ანუ სად დავკარგეთ ის ინჟინრული ცოდნა, ის გარემოს დაცვითი ცოდნა, გარემოს დაცვაზე არ საუბრობდნენ 37 წელს წინა საუკუნის ნამდვილად, მაგრამ ჩვენ წელს განვიხილავდით ზუსტად ერთ-ერთი ჰიდროელექტროსადგურის მაგალითს აწგესი არის ესეთი აჭარის წყალზე, რადგან აჭარას შევეხეთ, იმიტომ ვახსენე ეს 37 წელს აშენებული ჰიდროელექტროსადგური, რომლის წყალმოვარდნა, ანუ თუ ძალიან დიდი წყალი მოვიდეს, რომ არ დაინგრეს ჰესი, არის გათვლილი 2500 მეტრ კუბ წყალში. თვითონ ჰესი მოიხმარს 53 მეტრ კუბ წყალს სულ. და როცა ჩვენ მესტიაჭალას უბრუნდებით, ანუ ეს რისკი 37 წელს წინა საუკუნეში შეფასებული იყო და ვერ შევაფასეთ მესტიაჭალაზე. ამიტომ რომ ერთ კვირაში ამუშავებელი ჰესი უცებ გაჩერდა. რატომ უნდა გაჩერებულიყო? რატომ არ შეგვეძლო ეს დაგვეთვალა? პრევენციულად გვეთქვა, სწორად გაგვეთვალა, რა წყალმოვარდნა მოხდებოდა, როგორ დაზიანდებოდა. თვითონ ჰესი დაზიანდა პირველ რიგში და ღმერთის წყალობით არც ერთი მოსახლე, მაგრამ ხო შეიძლებოდა რომ კარგად გაგვეთვალა და ყველა რისკი შეგვეფასებია. მაშინ არ დაგვიჯერეს, არ დაგვიჯერეს რომ რისკები უნდა ყოფილიყო შეფასებული. წელს ჩვენ ვითხოვთ კლიმატის ცვლილების ფონზე იმ პრობლემებზე, რაც დღეს სამყაროს ზოგადად აქვს, პრაქტიკულად ყველა მოქმედი საწარმო იქნება თუ ჰესი იქნება, უნდა იყოს თავიდან შეფასებული, რამე პრობლემა ხომ არ შეექმნებათ კლიმატის ცვლილების დროს. ყველაზე მძიმე საკითხი იყო 2001-ში დავსვით ეს საკითხი, რომ ყველაზე მძიმე არის ეკომიგრანტები. იმიტომ რომ ეკომიგრანტი მიდის იმიტომ რომ მას ან წყალი არ აქვს, ან მიწა რო ვარგა, ან გაუდაბნობა დაიწყო, ან რაღაცა მოხდა, ან ტექნიკური კატასტროფა მოხდა და ის არასოდეს არ დაბრუნდება იმ ადგილზე. ეს არის ყველაზე მძიმე საკითხი. თუმცა აი აქ კიდევ უფრო უარესად დგას ალბათ საკითხი და ისევ რადგან აჭარაზე ვლაპარაკობთ, ყოფილა შემთხვევები, როდესაც ეკომიგრანტებისთვის შეუთავაზებიათ ალტერნატიული სახლები საცხოვრებლად, მაგრამ ისინი უკან დაბრუნებულან ისევ თავისი სიცოცხლის, შიშის, საფრთხის ქვეშ დაუყენებიათ თავიანთი სიცოცხლე, იმიტომ რომ ის ალტერნატივა, რასაც ვთავაზობდით მოსახლეობას, არ იყო არც მიწათმოქმედებისთვის, არც დასაქმებისთვის და არც სხვა შემოსავლაზე მორგებული. ამიტომ გარემოს დაცვა ორმაგი გადახარჯვა გქონდა. გარემოს დაცვა ზოგადად არ არის მარტო ბუნების დაცვა. გარემოს დაცვა მოიცავს როგორც ეკონომიკურ საკითხებს, ასევე სოციალურ პოლიტიკას და ასევე ბუნების დაცვას. ამიტომ მოდით ვიცოდეთ, რომ გარემოს დაცვა უფრო ფართედ ცნებაა ამ შემთხვევაში, ვიდრე ძალიან ლოკალურად ვიხილავთ, მოდი ხე დავრგო თუ დავასუფთავო აღნიშნული ტერიტორია. და ეხლა ახალი ტენდენციით რაც გაჩნდა, ჩვენ ვამბობთ არა მარტო მაგალითად ჰიდროელექტროსადგური იქნება თუ სხვა საქმიანობა იქნება, არ აქვს მნიშვნელობა. ადამიანი როცა იძულებულია რაღაცა საქმიანობის გამო გადასახდეს ან წავიდეს იმ ადგილიდან, ბევრ შემთხვევაში შეიძლება არ უწევდეს მას გადასახლება, მაგრამ ის გახდეს ეკონომიკური მიგრანტი. იმიტომ რომ მისთვის ეს ადგილი, სადაც რჩება, არანაირი სარჩო ან რაღაცა შესაძლებლობა იმისა, რაც ის მიჩვეულია, შეიძლება აღარ იყოს იმ ადგილას. აი ზუსტად ეს არის ის ყველაზე დიდი პრობლემა და ყველაზე დიდი გამოწვევა, რასაც ქვია 21 საუკუნის გამოწვევა. ჩვენ კიდე გვექნება ძალიან ცოტა დრო იმისთვის, რომ ასეთივე საინტერესო საუბარი და ინფორმაცია გაუზიაროთ ჩვენ ტელემაყურებელს, მაგრამ მანამდე მინდა ვნახოთ ვიდეო, რომელიც ასევე მოამზადა TOK TV-ის ახალციხის ჯგუფმა. და ეს ვიდეო ძალიან საინტერესოა ჩემთვის, რატომ? იმიტომ რომ აქ მოთხრობილია ეკოკლუბის შესახებ, რომელიც აერთიანებს ახალგაზრდებს და მოსწავლეებს, თავისთავად ცხადია, მაგრამ ყავთ ძალიან საინტერესო პედაგოგი, რომელიც შუა ასაკის ქალბატონია, მაგრამ იმის მიუხედავად, რომ ამ ასაკში ერთგვარი ნიჰილიზმი შეინიშნება ასეთი საკითხებისადმი, შეიძლება ვცდები. ძალიან აქტიურია, ძალიან შეპყრობილია გარემოს დაცვითი იდეით და ეს მისი ინიციატივა, რომ შეექმნა სკოლის ბაზაზე ეკოკლუბი, საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა, უკვე წლებია ისინი ბევრ საინტერესო აქტივობას აკეთებენ და მინდა რომ გადამდები იყოს სხვა პედაგოგებისთვის. ადამიანისთვის უსაფრთხოა ზოგიერთ სახელმწიფოში და
2014 წელს შეიქმნა ჩემი კლუბი ფესვები. მუშაობა ძალიან საინტერესო წარმართეთ, იმდენად რამდენადაც იყო დისკუსიები, იყო შეხვედრები. საქართველოში კი არა და მსოფლიოს გლობალური პრობლემაა გარემოს დაბინძურება. რამდენიმე სოფელი მდებარეობს ამ მდინარე ოცხეს ხეობაში და მდინარე ოცხე დაბინძურების შემთხვევაში ძალიან დიდ პრობლემებს უქმნიდა იმ მოსახლეობას, რომლითაც სარგებლობდნენ ცხელი ზაფხულის პირობებში, აი ამ წყლით როცა რწყავდნენ. მდინარე ოცხის ტერიტორიებზე, აბასტუმანი, ვარხანი და ბენარის ტერიტორიებზე ჩავატარეთ დასუფთავება. ახალი პროექტში ჩავერთეთ მოზარდის სხვა, ეს იგივე პროექტია, რომელიც ეხება ბუნების დაცვას ანალოგიურად და ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ ამ პროექტიდან. დავადგით ძალიან ბევრი ნაგვის ურნები, რომელთაც 80-90%-ით უკვე ნაგავი შემცირებულია, იმდენად აღარ არის დანაგვიანებული. ჩავატარეთ სხვადასხვა ტრენინგები ბავშვებთან და მოსახლეობასთან. გავესაუბრეთ, რომ არ მოეჭრათ ახალი წლისათვის ნაძვის ხეები. გავაკეთეთ ბუკლეტები, რომელიც უშუალოდ ინფორმირებისათვის მოსახლეობაში გავრცელდა, რომ ხელმეორედ არ მომხდარიყო დასუფთავებული ადგილების დაბინძურება. რამდენიმე პროექტში ვარ ჩართულები და აი ეს გადაგზავნილია, ბოლოვადები იყო გამოცხადებული. ბავშვებთან ერთად ჩვენ განვახორციელეთ ეს პროექტები და ველოდებით შემდგომისათვის პასუხს. ნაგავი ძალიან დიდ ზიანს აყენებს მაშინ, როდესაც მდინარეში ყრია, დიდ ზიანს აყენებს იქ მცხოვრებ ცოცხალ ორგანიზმებსაც და ჰაერსაც ძალიან აბინძურებს. გარემო თუ დასუფთავებული არ იქნება, ჩვენ ჯანმრთელობა შეეხება ეს და ისევ ჩვენ შეგვაწუხებს ეს დაუსუფთავებელი გარემო. ჩვენ თვითონ მევყრით ნაგავს და ეს აბინძურებს იმ ჰაერს, აბინძურებს ნიადაგს, სასმელწყლებს. გარემოს დაცვა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს მასთან ყოველდღიური ურთიერთობა და არამედ მარტო ჩვენ არ უნდა ვიცხოვროთ ამ გარემოში, ჩვენმა მომავალმა თაობებმაც უნდა იცხოვროს. ჩვენი ორგანიზმისთვის, ჩვენი ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანი რომ არ დავაბინძუროთ გარემო. ვცდილობ რომ დავასუფთავო გარემო. სხვისი დაკრული ნაგავის და ასე უთითებს სხვებს რომ არ დაყაროს ნაგავი ზის. მიზანიც ის იყო რომ დავასუფთავებდით და გავწმენდით თითქმის ყველა სოფელს, რასაც შევძლებდით და რასაც მოვერეოდით. მოუჭრათ ხე. მე ვიცავ გარემოს. დავიცვათ ჩვენი ბუნება. არ უნდა დავანაგრონოთ გარემო. დურ სუფთა გარემო. ვიცხოვროთ სუფთა გარემოში. არ დავაბინძუროთ მდინარე. დავიცვათ ბუნების სისუფთავე. ბუნება მშვენიერი. გადავარჩინოთ ბუნება. დავიცვათ გარემო. მინდა ვიცხოვრო სუფთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს იყო ვიდეო ახალციხეში შექმნილი ეკოკლუბის შესახებ, რომელიც 2014 წელს დაფუძნდა და მას ჰქვია ფესვები. ჩვენ ქალბატონ ნინო ჩხობაძესთან ვაგრძავნით პირდაპირ ეთერში საუბარს და ეხლა რამდენიმე სიტყვით მინდა ჩვენ სამცხე-ჯავახეთში მცხოვრებ მაყურებელს მივმართოთ და უთხრათ, რა საკეთებს თქვენი ორგანიზაცია, რომელსაც აქვს საკმაოდ ძლიერი წარმომადგენლობა სამცხე-ჯავახეთში და კონკრეტულად ახალციხეში, რა პროექტებს თავაზობთ თქვენ ადგილობრივ მოსახლეობას? ეს არის რა თქმა უნდა საზოგადოების ჩართულობის გაზრდა, ჩვენ ვამბობთ, რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებაში შეუძლიათ კონსულტაციებისთვის მივიდნენ ჩვენ ცენტრში და რაღაცნაირად გაიგონ ან რაღაც შეხვედრების ორგანიზება გააკეთონ და საუბრების ორგანიზება. ჩვენ გვინდა უფრო ეფექტური იყოს ეს ცენტრი და ახლა ვმუშაობთ ამაზე, რომ უფრო ძალიან ეფექტური გავხადოთ, იმიტომ რომ ეს ცოტა რთული რეგიონია, ეს მარტივი რეგიონი არ არის, მას ჰქონდა წლების განმავლობაში გარკვეული პრობლემები საბჭოთა
პერიოდიდან დაწყებული, მრავალეროვანია, შესაბამისად მას ჭირდება უფრო მეტი ძალის ხმევა პირველ რიგში. და მთავარი მომენტია, რომ ბევრი გამოწვევაც აქვს ამ რეგიონს თავისთავად, იმიტომ რომ იქ ეკონომიკური განვითარება უნდა გახდეს, იქ ეროვნული პარკიც შეიქმნა, იქ უფრო მეტი ტერიტორიები უნდა გამოიყოს დაცვის ქვეშ და გარკვეული ეკონომიკური საქმიანობაც არის ამ რეგიონში საკმაოდ გააქტიურებული, განსაკუთრებით მეორე ამ საუკუნეში. წინა მე-20 საუკუნის ბოლოდან დაწყებული ამ საუკუნეში. და მთავარი რაც არის, ეს რეგიონი საკმაოდ საინტერესოა ტურიზმის განვითარებისთვის და ეს არის ერთ-ერთი საინტერესო თემა, იმიტომ რომ ტურიზმი შეიძლება იყოს დადებითიც და უარყოფითიც გარემოს დაცვის მიმართულებით. შესაბამისად, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველანაირი ამ ტიპის შეფასებები მოხდეს ამ რეგიონში და ამაზე მოხდეს განხილვები. მეორე, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი კამპანია. დავიცოთ საქართველოს ისუფთავე, რომელზეც ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ და გვინდა რომ ყველა მუნიციპალიტეტი, ყველა ადამიანი პერსონალურად იყოს ჩართული ამ პროცესში, იმიტომ რომ ნარჩენების მართვის თემამ კიდევ ერთხელ გვიჩვენა, რომ საზოგადოების გარეშე ვერანაირი ადმინისტრაციული რესურსი ამ პრობლემას ვერ გადაწყვეტავს, თუ მოსახლეობამ არ მოინდომა. ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის. გარდა მაგისაც ჩვენ ძალიან ეფექტურად და კარგად ვმუშაობთ და საინტერესოდ ვმუშაობთ ჩვენ პარტნიორებთან ერთად. არა მარტო ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენლები, არამედ პარტნიორებიც ენერგოეფექტურობაზე. საკმაოდ საინტერესო თემა გვინდა ახლა წამოვჭრათ, რომელიც ეხება წყლის რესურსების მოხმარებას და ასე შემდეგ. ანუ ბევრი საკითხია, რომელიც ჩვენთვის პრობლემატურია და უნდა გავუსვა ერთ რამეს ხაზს. ეს არის სასაზღვრო რეგიონი. ჩვენ გვაქვს ორი სერიოზული საზღვარი სომხეთთანაც და თურქეთთანაც. და არსებობს გარემოზე ზემოქმედების ტრანსსაზღვრო ზემოქმედება. მე ძალიან კარგად მახსოვს, როცა ჩვენმა რეგიონალურმა ორგანიზაციამ პირველი შეტყობინება გამოუწია, რომ უცებ მტკვარში წყალი აღარ არის, როცა მოხდა რაღაცა თურქეთის მხარეს და უცებ წყალი გაქრა. მტკვარში და ასპინძის მუნიციპალიტეტში რეალური პრობლემა შეიქმნა. ეხლა კი ეს მოწესრიგი და მაგრამ ის განგაშის ზარი, რომელიც ამ რეგიონმა წამოჭრა პირველ რიგში და დაიწყო საუბარი ხმამაღლა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ასე რომ ვფიქრობთ, რომ საზოგადოების გააქტიურება რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ აღნიშნეთ, რომ საკონსულტაციო შინაარსის ფუნქციაც აკისრია თქვენ წარმომადგენლობას. შეიძლება საინტერესო იყოს ზოგიერთი ჩვენი მაყურებლისთვის, სად მდებარეობს ოფისი და რა ტიპის კომუნიკაცია ან კონსულტაცია შეუძლებს. თვითონ ახალციხეშია, ახლა ზუსტად მისამართი არ არის, მაგრამ ჩვენ ვებგვერდზე არის ზუსტი მისამართი და მთავარი რაც არის, თუ ვერ გასცა პასუხი ადგილობრივმა წარმომადგენელმა, მას შეუძლია დაუკავშირდეს ჩვენ ექსპერტებს უკვე თბილისში და თბილისიდან დავეხმარებთ. აი ეს შესაძლებლობა არის, იმიტომ რომ ყოველთვის რეგიონში არ მოიძებნება სპეციალისტი. როგორც წესი, ჩვენ როდესაც გვესმის დასუფთავების აქციების შესახებ, შესაძლოა რაღაც ტიპის სკეპტიკური დამოკიდებულებაც არსებობდეს, რომ რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ერთჯერადმა აქციამ ან ერთჯერადმა დასუფთავებამ, იმიტომ რომ ეს არის ყოველდღიური პრობლემა. თუმცა ალბათ ერთხელ თვეში, ერთხელ ან წელიწადში რამდენჯერმე აქცენტირება ეს უკვე ჩვევას იწვევს და უფრო მეტად გაფიქრებს. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მეც სკეპტიკურად უყურებდი, როცა ვლაპარაკობდით, რომ დასუფთავების აქციები დავიწყოთ თქვა, ეს იყო 2010 წელი, მაგრამ აღმოვაჩინეთ, რომ თურმე ერთხელ მაინც თუ გახვედი დასუფთავების აქციაზე, არასოდეს უადგილოდ აღარ გადააგდებთ ნაგავს. ეს უკვე ცნობიერებაში ჯდება. ამიტომ არის მნიშვნელობა მასიურობა და ამიტომ არის მნიშვნელობა ყველას ჩართულობა. ეს ერთი. მეორე, ნარჩენების მართვა აგრეთვე არ არის ძალიან იოლი თემა, საკმაოდ რთული თემაა. და ამ თემასთან მიმართებაში, როცა ყველას გონია, რომ რა მოხდა კაცო ნაგავს ხვეტავს და ნაგავს ალაგებს, ეს ესე მარტივად არ ჩანს. აღმოჩნდა, რომ თურმე ეკონომიკური პრობლემები იქნება, როცა ნარჩენი არ არის გატანილი. თურმე მოსახლეობის ჯანმრთელობის საკითხი დგება, როცა ნარჩენი არ არის გატანილი. თურმე მდინარეების და თვითონ ნიადაგის დაბინძურების საკითხები
დგება, როცა არ არის ნარჩენი გატანილი და ეს იმდენად პრობლემატურია, რომ მარტივად გადასაწყვეტი ნამდვილად არ არის. მაგრამ მეორეს მხრივ, აი სხვა მიმართულება, როცა ვამბობთ გადაწყვეტილების მიღებაში. წესით და რიგით ჩვენ რო უფრო აქტიური საზოგადოება გქონოდა მაგალითად 1-6 წლის წინა წელს ისეთი რამ, რაც მოხდა მაგალითად სოფელ რუსთავში ასპინძაში, ეს არ მოხდებოდა, როცა უცებ სოფელი დარჩდა პირისპირ თავისი მუნიციპალიტეტთან ერთად, რომ უცებ წყალი გაქრა, იმიტომ რომ გაიყვანეს ესე ვთქვათ სადერევაციო არხი იმ ადგილას, სადაც არ უნდა გასულიყო, იმიტომ რომ არ იყო დათვლილი და უცებ სოფელმა დაკარგა წყაროები. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ძალიან დიდი პრობლემის წინაშე გვაყენებს. რამდენად მნიშვნელოვანია ეს გადაწყვეტილება. თქვენ არა მარტო მოქალაქეებთან, არამედ გადაწყვეტილების მიმღებ პირებთანაც და მართავთ მათთან აქტიურ შეხვედრებს და ტრენინგებს და ერთ-ერთი ასეთი შეხვედრის შესახებ რამდენიმე წამში ჩვენ ვნახავთ ვიდეოს, მანამდე კი დაგემშვიდობებით და ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო საუბრისთვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩემთვის ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩვენი საუბარი არ იყოს მაღალფარდოვანი, არ იყოს რთული ტერმინოლოგიით გაჯერებული, იმისთვის რომ მაყურებლისთვის უფრო ადვილად მისაღები გახდეს და ეს უხილავი ბარიერები ტერმინებიდან გამომდინარე არ გაჩნდეს. თქვენ ძალიან დაგვეხმარეთ ამაში, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და ვიმედოვნებ, რომ სხვა რეგიონებიც დაინტერესდებიან, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან გლობალური და მეორეს მხრივ ლოკალური თემაა. ყველა გლობალური პრობლემა იწყება მაშინ, როცა ლოკალური პრობლემის გადაწყვეტას ვახერხებთ. გაგვიანებთ, კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. მოდით ახლა ვნახოთ ის ვიდეო მასალა, რომელიც მომზადებულია ახალციხის გადამღები ჯგუფის მიერ, რომელშიც ჩვენ კარგად გავიგებთ თუ რა მიდგომა აქვს ორგანიზაციას, რომელსაც ნინო ჩხობაძე ხელმძღვანელობს. წმინდასა და ახალციხეში თესების მშენებლობა მეწყრულ ზონებში ბუნებრივი აირის და ნავთობის მილების გაყვანა დამონტაჟება. ახალციხეში საზოგადოებრივი დამცველის მიერ გამართულ ტრენინგზე ამ და სხვა პრობლემებზე ისაუბრეს. მედია ექსპერტი ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის თავმჯდომარე და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ნათია კუპრაშვილი მიიჩნევს, რომ საზოგადოებაში ძირითადად არ ფიგურირებს ისეთი თემები, რომელიც უშუალოდ მათზე ან მათ გარემოზე აისახება. აუცილებელია იცოდეს მოქალაქემ როგორ მიიღება გარემოს დაცვითი გადაწყვეტილება და რა უფლებები აქვთ მათ. ყველა რეგიონში ჩვენ შეხვდა ესეთი თემა, რომელიც ეხება გარემოს, ზოგადად გარემოს ეს არ არის მხოლოდ ბუნებასთან დაკავშირებული საკითხები, ეს არის სოციალური გარემო, ეკონომიკური გარემო, კულტურული გარემო, რომელშიც ის იმყოფება და მასზე ხდება ზემოქმედება. როცა ზემოქმედება ხდება გარემოზე, ეს არის ზემოქმედება ადამიანზე. წესით ადგილობრივი მთავრობის და ადგილობრივი მედიის ინტერესები თანხმდრაში მოდის. მას სჭირდება, რომ მისი მოქალაქე იყოს უფრო მეტად დაცული იყოს მისი გარემო და თუ გარემო იცვლება, ეკონომიკურად მაინც იყოს მომგებიანი ადგილობრივი თემისთვის. საქართველოს მწვანეთა მოძრაობის თავმჯდომარის ნინო ჩხობაძის თქმით, აუცილებელია გარემოს დაცვით შეფასებებში და პროცედურებში მოსახლეობის, მედიის და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურების მაქსიმალური ჩართულობის გააქტიურება. იგი ასევე ახალციხეში მშენებარე ჰესებზეც გვესაუბრება. ის პრობლემა კი არ არის, რომ ჰესე არ უნდა აშენდეს. პრობლემა ის არის, როგორ უნდა აშენდეს და რატო უნდა აშენდეს. რა გამოყენება ექნება. ვთქვათ, მაგალითად ახალციხეში მშენებარე ჰესეს ერთ-ერთი საკითხი. მკაფიოდ უწერიათ, რომ მისი გამოყენება, ანუ მისი ექსპლუატაცია გაჩერებული იქნება იმ პერიოდში, როცა სარწყავი სეზონი იქნება. იმიტომ რომ შეიძლება მოსახლეობას დააკლდეს წყალი, რაც არის ძალზედ მნიშვნელოვანი და სწორი ჩანაწერია. უბრალოდ ამ სწორ ჩანაწერს ეხლა ჭირდება სერიოზული მონიტორინგი, როცა გადაწყვეტილება იქნება მიღებული. დღეს გაიმართა შეხვედრა გარემოს დაცვითი გადაწყვეტილების საჯაროების და კომუნიკაციის სტრატეგიის შესახებ. ანუ მნიშვნელოვანია ეს შეხვედრა, ვინაიდან ჩვენ ვეცნობით თუ როგორ უნდა ვიყოთ უკეთ ჩართულები ამ პროცესში. ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ თითოეული ჩვენგანი იყოს ჩართული ამ პროცესებში და ერთად დავიცვათ ჩვენი გარემო. ტრენინგზე სადაც საზოგადოებრივ ურთიერთობებზე ტერმინოლოგიასა და გარემოს დაცვითი გადაწყვეტილებების მიღების პროცესში მოქალაქეთა ჩართულობაზე ისაუბრეს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიის, სამხარეო ადმინისტრაციის და საკრებულოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ტრენინგი გაიმართა არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი დამცველის, საქართველოს მწვანეთა მოძრაობა, დედამიწის მეგობრების საქართველოს, სითი ინსტიტუტის საქართველოს და სამეცნიერო ინტელექტუალურ კლუბ თაობათა დიალოგის მიერ, რომლის მიზანია სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციებისა და ადგილობრივი თვითმმართველობების გაძლიერება, საზოგადოების და მედიის ცნობიერების ამაღლება გარემოზე ზემოქმედების პროცედურების შეფასებასთან დაკავშირებით და მათი ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში.
ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, თუ კი გაინტერესებთ, რა აქტივობებს ახორციელებს წითელი ჯვარი სამცხე-ჯავახეთის რეგიონში და უფრო გლობალურად საქართველოში, მაშინ აუცილებლად დარჩით, იმიტომ რომ წინ ძალიან საინტერესო საუბარი გველოდება კახა მამულაძესთან, რომელიც წითელ ჯვარს წარმოადგენს საქართველოში და მოგვიყვება უფრო დეტალურად, რა არის ის პროექტები, რითიც ეს საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოში არის წარმოდგენილი და ამ დრომდე რა მნიშვნელოვანი ცვლილებების საფუძველი გამხდარა ეს პროექტები ან მათი ნაწილი მაინც. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. საკმაოდ ბევრი პროექტი აქვს წითელ ჯვარს საქართველოში და არაერთი მიმართულებით, თუმცა შეიძლება ჩვენ არ გქონდეს თლად იმდენი ინფორმაცია მათ შესახებ, როგორც გვინდოდეს. ამიტომ ახლა ჩვენ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად დეტალურად და მარტივად მივაწოდოთ ინფორმაცია სამცხე-ჯავახეთში მცხოვრებლებს იმ პროექტების შესახებ, რაც აქვს, რასაც ახორციელებს წითელი ჯვარი, მაგრამ მანამდე მოდით ვნახოთ ვიდეო, რომელიც მომზადებულია სწორედ წითელი ჯვრის აქტივობების შესახებ საქართველოში და განსაკუთრებით საინტერესო ფოკუს ჯგუფი გაქვთ აღებული, რომელიც ძალიან ემოციურია, მოკლედ. მოდით ვნახოთ ვიდეო წითელი ჯვრის აქტივობების შესახებ, შემდეგ დაბრუნდებით სტუდიაში. შეხვედრა მათი, ის იყო ძალიან დიდი ემოცია ჩემში. გავიხარე რა თქმა უნდა. გავანებაში დამოგიტანე ადამიანსა. და ჩაგასველ ატა. სიბერეში დაიწყებს საქმე რო ეთქვია. თუ გინდა რომ იყოს ცოცხალი, ფანტაზმური, შემათებით იყავი. ამ ცენტრის გახსნის დღიდან ვარ გაწევრიანებული. ქსო გამოფენა გაყიდვებზე სასტუმროებში უცხოელებთან ძალიან ხშირად გაქონდა ჩემი ნაქსოვები. აქტიურად ბერძებით საჭიროა სიბერეთ. ამ ცენტრის ხალხი თვითონ ვეხმარებით ერთმანეთს. სითბოს, სიყვარულს ჩუქნით. მე სულ აქტიურ ცხოვრებას ვეწეოდი და ისე ვარ ეხლა. სიცოცხლის ბოლომდე აქტიური უნდა იყო. ხალხმალი არასოდეს არ უნდა დახარო. ეს რესპუბლიკა თქვენ რო ხართ ხო? მე არ შევხვდით. ნამდვილად ვიძახი, ესეც სითბო. აქ სიყვარული სუფროს. აქ არ მოსვლა. ნამდვილად არ შემიძლია. ამათი პრეზიდენტი და დაწყებული ვინც უმსუბუქებს ამათ აი ამ ცხოვრებას და ის ხალხი არის მართლა ძალიან დასახასებელი. ჯერ ერთი რო სიბერი არ არსებობს ეს დაიჯერა. იმიტომ რომ არ უნდა დაიბეროს თავი. ეხლა იმდენად მინდა სიცოცხლე გაზაფხული რომ მოდის უკვე ვიფრით დღეს როდის წავალთ ექსკურსიაზე. ჭარმაგები გძალდებიან. სიჭარმაგის მერე კიდე ძალებდნენ ცხოვრება. შეხედავთ თქვენ როგორი ბედნიერები ხართ და ალბათ ამაშია წითელი ჯვრის გამარჯვებას და მიზანის და არსებობას ამისთვის არსებობს. დიდი მადლობა. რომ ესეთი არაჩვეულებრივები ხარ და დიდი მადლობა ჩვენ ხელოვანებს რომ მოხვედით. საქართველოს მასშტაბით ჩვენ გვაქვს 27 ასეთი ცენტრი და მინდა გითხრათ, რომ ამ ცენტრს თვითონ თბილისში თავიდან შეარქვეს იმედის სახლი. ძალიან კარგია რომ ჩვენ აქტიურად ვერდებით. მიხარია. რა კარგია როცა ყველა ასაკში აქტიური ხარ და გძნობ საჭიროა. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახლავთ კახა მამულაძე, რომელიც საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების გენერალური მდივნის მოადგილეა. ბატონ კახა, ძალიან ემოციური ვიდეო ვნახეთ და ამასაკობრივი კატეგორიების ადამიანების გაბედნიერება ალბათ არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რასაც თქვენი ორგანიზაცია აკეთებს. უფრო დეტალურად რომ მოვყვეთ, რა ვნახეთ ამ ვიდეოში, რა პროექტია ეს, რომელ რეგიონებში ახორციელებთ ამ პროექტს და ვის აქვს ამ პროექტში ჩართვის შესაძლებლობა?
ძალიან საინტერესო პროექტები გვაქვს ზოგადად და ეს არის ერთ-ერთი პროექტი, რომელიც არის სოციალური მიმართულების პროექტი. ძირითადად ამ პროექტებში ჩართულები არიან ხანდაზმულები და ჩვენი წითელი ჯვრის თანამშრომლები და მოხალისეები ძალიან აქტიურად ხელს უწყობენ ამ ხანდაზმულების ასე ვთქვათ გააქტიურებას. იმიტომ რომ ამ ცენტრებში, რომელიც საქართველოს მასშტაბით ჩვენ გვაქვს დაახლოებით 26 ცენტრი, ხანდაზმულებს აქვს საშუალება, ეს იქნება უფრო ასაკიანი ადამიანები, აქვს საშუალება მივიდნენ ჩვენთან ცენტრში, ეს არის დღის ცენტრი, სადაც შეუძლიათ ძალიან საინტერესო ღონისძიებები თვითონვე დაგეგმონ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვერავინ ვერ უკარნახებს რა უნდა გააკეთონ მათ პირიქით აქ არიან ის ადამიანები, რომლებსაც აქვთ უზარმაზარი ცხოვრებისეული გამოცდილება და ძალიან საინტერესო საქმების და საქმიანობის ჩატარება შეუძლიათ. მათ შორის აქ არის, არ ვიცი, ძალიან ხდება გართობა, გამოცდილების გაზიარება, იგივე ვთქვათ, ახალგაზრდა თაობებთან ურთიერთობა, ძალიან საინტერესო ღონისძიებები ტარდება, რაც საინტერესო და დეფიციტური ალბათ, იმიტომ რომ მეტნაკლებად ქვეყნის განვითარებასთან ერთად სხვადასხვა ჯგუფებისთვის სხვადასხვა შეთავაზებები ჩნდება და უფრო ბევრად მრავალფეროვანია, მაგალითად ახალგაზრდების ჩართულობის და აქტიურობისთვის შექმნილი პროექტები, ვიდრე ხანდაზმულებისთვის და ეს არის ალბათ ყველაზე ისეთი ნიშაა, რომელიც ყველაზე ნაკლებად არის დაკავებული სამწუხაროდ და თქვენ ალბათ იმ ცოტა ორგანიზაციათაგან ერთ-ერთი ხართ, რომელიც ამ ჯგუფთან ასე აქტიურად მუშაობს. რომელ რეგიონებში გაქვთ ეს ცენტრები გახსნილი და როგორ შეიძლება ადამიანი ამ ცენტრის ბენეფიციარი გახდეს? ძალიან მარტივად შეიძლება დაკავშირება საქართველოს წითელ ჯვართან ზოგადად სათაო ოფისში, რომელიც დღეს მდებარეობს ნინოშვილის 55-ში, თუმცა ჩვენ გვაქვს ძირითადში დასავლეთი საქართველო, აღმოსავლეთ საქართველოში მდებარეობს თბილისში, ასევე ჩვენ ვნახეთ ზუსტად ეს ვიდეო თბილისის სოციალური ცენტრისგან, დღის ცენტრს ვეძახით ესე ჩვენ. მინდა ამასთან დაკავშირებით ძალიან ანუ დღის ცენტრში შეუძლია ნებისმიერ ხანდაზმულს, რომელსაც აქვს დრო და აქვს ენერგია, ჯანმრთელობა იმისთვის, რომ კონდეს კომუნიკაცია თანატოლებთან, იყოს უფრო მეტად აქტიური და მეტი რამე აკეთოს, ვიდრე დღევანდელი ცხოვრება ამ ცენტრის მიღმა მას თავაზობს, შეუძლია ნებისმიერ ადამიანს ასეც მოვიდეს და გახდეს ცენტრის წევრი. ხანდაზმულები თქვენ ვერც კი წარმოვიდგენთ, ეხა იმ ხანდაზმულების ვთქვათ მდგომარეობას, რომლებიც მოსვლამდე და რამოდენიმე თვის შემდეგ შეგიძლიათ ნახოთ, იმიტომ რომ იმდენად ემოციურად გახსნილები არიან, იმდენად ემოციურად სხვა მდგომარეობაშია ეს ადამიანები, რომ აბსოლუტურად სხვა ადამიანს ხედავთ რამოდენიმე თვეში. იქედან დავიწყოთ, რომ უკვე ავიწყდება ძალიან მარტივად, რამდენი შეიძლება კონდეს წნევა მოსვლამდე და მოსვლის შემდეგ. თუნდაც ესეთი საშუალებები არის კიდევ იმის საშუალება, რომ თქვა ადამიანებმა წავიდნენ სადმე ექსკურსიაზე და ათვალიერონ საქართველოს კუთხეები, გაეცნონ ასევე ხანდაზმულებს სხვადასხვა კუთხეებში, იგივე ცენტრებში. ეს ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი მიმართულება, ემოციური მიმართულება და ამით ჩვენ რა თქმა უნდა წითელი ჯვარი ზოგადად ზუსტად ეს დანიშნულებაა, ჩვენი სტრატეგიული მიზნები არის ამ მიმართულებით მუშაობა, მათ შორის სოციალური მიმართულება, გვაქვს ჯანდაცვის მიმართულება, გვაქვს კატასტროფების მართვის მიმართულება, ანუ ზოგადად ყველაფერი ეს ემსახურება ადამიანის ვთქვათ გაჭირვების შემსუბუქებას. აი თქვენც ახსენეთ კატასტროფების მართვის პროცესში თქვენი მონაწილეობა და ალბათ წითელი ჯვარი უფრო მეტად ყოველთვის ინფორმაციებიდან გამომდინარე ასოცირდება სწორედ ამ მიმართულებასთან და ის რაც ახლა ჩვენ ვნახეთ, ალბათ ბევრმა არ იცის, რომ თქვენ ეს სფეროც ათვისებული გაქვთ. საინტერესოა სამცხე-ჯავახეთში რას აკეთებთ, რა პროექტებს თავაზობთ სამცხე-ჯავახეთში მცხოვრებლებს, სპეციფიკური თუ არის რაიმე, ან თუ არის რომელიმე ისეთი, რომელიც როგორც წარმომადგენლობა ისე ახორციელებს ქვეყნის მასშტაბით. სამცხე-ჯავახეთი ჩვენთვის პრიორიტეტული ხდება უკვე 2020 წლიდან და მინდა მანამდე უცებ გითხრათ, რომ ჩვენი საქართველოს წითელი ჯვარი უკვე 101 წლის არის საქართველოში მოღვაწეობს და ამ ძალიან საინტერესო წითელი ჯვარი საქართველოში საქართველოს წითელი ჯვარში აქტიურია 101 წელია. და ძალიან საინტერესო და მსგავს პროექტებს ვახორციელებთ. კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთში ჩვენ წელს ვიწყებთ ძალიან აქტიურ მუშაობას, ეს არის კატასტროფების მართვის მიმართულებით. მინდა მოგახსენოთ, რომ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურთან სახელმწიფო ორგანოსთან ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი თანამშრომლობა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონში კონკრეტულად ორ მუნიციპალიტეტში ვაპირებთ ახალციხესა და ბორჯომში ამ მიმართულებით მუშაობას. რას გულისხმობს ეს? ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ზოგადად რო ვთქვათ, წითელი ჯვარი არა მარტო საქართველოში, გლობალურად
მოხალისეობაზე დამყარებული ორგანიზაცია დაფუძნებული. ამიტომ ჩვენ გვჭირდება მაქსიმალურად მეტი მოხალისის მობილიზება კონკრეტულად ამ რეგიონებში და ჩვენი ეთერი გამოიყენოთ და მოუწოდოთ ახალგაზრდებს ან პოტენციურ ბენეფიციარებს რომ გახდნენ თქვენი მოხალისეები. ჩვენ ამ შემთხვევაში ასაკთან შეზღუდვა არ გვაქვს, ამიტომ ჩვენ ნახეთ მოხუცსაც, როგორც მოხუცას, ასევე ახალგაზრდასაც, სკოლის მოსწავლესაც აქვს საშუალება ჩაერთოს საქართველოს წითელ ჯვარში და ჩვენ ვერ შევზღუდავთ ასაკს, ნებისმიერ სურვილზე არის აქ საუბარი. თუმცა ჩვენ შეგვიძლია უკვე მათი პრიორიტეტების მიხედვით გადავანაწილოთ, ესე ვთქვათ, საქმიანობები, რომელს საქმიანობებს შეიძლება რომ ჩაერთონ სურვილის მიხედვით, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ მოხალისეობა არ არის არანაზღაურებადი, ვთქვათ, პროფესია. ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, საკითხი არის ქვეყანაშიც გადასაჭრელი, ჩვენ ვისაუბრეთ, შეიძლება საუბარი იგივე საკანონმდებლო კუთხით, რამდენად მოხალისეობა, რა არის ზოგადად მოხალისეობა და ასე შემდეგ. თუმცა წითელ ჯვარს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ მიმართულებით და ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ როგორც სახელმწიფო ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებსაც გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება და იმ მოხალისეების ჩართულობის, აქტიურობის, მათი ამ რესურსის გამოყენების როგორც რეგიონისთვის, ასევე ქვეყნისთვის, როგორც შეიძლება რომ მოხდეს და თქვათ საბოლოო ჯამში მივიღოთ იგივე ის შედეგები, რასაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ შეიძლება ხელი შეგვიშალოს სამომავლოდ. მოხალისეობა ზოგადად დაგეთანხმებით, რომ საქართველოში ერთ-ერთი უფრო მეტად წახალისებული მიმართულება გახდა ვიდრე წლების წინ. ამაზე მეტყველებს ისიც, რომ ცოტა ხნის წინ მოხალისეობის ძალიან დიდი ფორუმი განხორციელდა თბილისში ევროკავშირის ხელშეწყობით, სადაც სწორედ იმ უპირატესობებზე იყო ლაპარაკი, თუ რას გაძლევს მოხალისეობა და ვინ შეიძლება გახდეს მოხალისე და აი სტიგმა თითქოს მოხალისეობა რაღაც არაანაზღაურებადი ჯაფა უნდა დაირღვეს და ალბათ ის შედეგი, რაც მოხალისეობის შედეგად მიღებულ ემოციებს ახლავს და შედეგით ტკბობას ახლავს, შეიძლება ანაზღაურებაზე უფრო მნიშვნელოვანიც იყოს. მინდა ისა სამცხე-ჯავახეთის რეგიონზე საუბარს დაუბრუნდეთ, თქვენ თქვით, რომ 2020 წლიდან შეიცვალა ეს დამოკიდებულება და მიმდინარე წელს თქვენ უფრო მეტად აპირებთ, რომ გააქტიურდეთ ბორჯომსა და ახალციხეში. რამ განაპირობა ესეთი დაგეგმვა? გააქტიურებაც რაც შეეხება 2020 წლიდან ჩვენ ამ რეგიონში ვაქტიურდებით. დანარჩენ რეგიონებში ჩვენ მაგალითად რაჭა-ლეჩხუმი, ქვემო სვანეთის რეგიონი, კახეთის რეგიონში ძალიან ბევრი მსგავსი პროექტი განვახორციელეთ. რამ განაპირობა სამცხე-ჯავახეთი? იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ საქართველოს არის მიდრეკილი სხვადასხვა ბუნებრივ კატასტროფებისადმი. მათ შორის ეს არის ტყის ხანძრები, წყალდიდობები, მეწყერები, გვალვები და ასე შემდეგ და სამწუხაროდ ჩვენ ვისაუბრეთ წინა ბლოკში კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელიც იწვევს სხვადასხვა საგანგებო სიტუაციებს, სხვადასხვა სტიქიებს. ჩვენ ვამბობთ, რომ ბუნებრივი მოვლენებია ეს, ბუნებრივი სტიქიებია, თუმცა ადამიანის მიერ ხელის შეწყობაც საკმაოდ დიდია და საკმაოდ ესე ადამიანის მონაწილეობით ეს ბუნებრივი მოვლენები გახშირდა უკვე. კი, ჩვენ ბუნებრივს ვეძახით, თუმცა უფრო და უფრო მეტად ადამიანის მიერ ჩარევით ხდება ეს ბუნებრივი კატასტროფები. ამიტომ სამცხე-ჯავახეთი ჩვენ გვაქვს საკმაოდ ესე ვთქვათ მოწყვლადი რეგიონი, სადაც ხდება სხვადასხვა სტიქიური მოვლენები, მათ შორის ძირითადი საფრთხეები აქ არის ტყის ხანძრები და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვინდა გადმოვიღოთ ამ პროექტის ფარგლებში კონკრეტულად თუ ვისაუბრებთ, ავსტრიის წითელი ჯვრის მიერ არის მხარდაჭერილი და ევროკავშირის პროექტია. ჩვენ გვინდა ავსტრიის წითელ ჯვარში მიმდინარე, ვთქვათ, საქმიანობებს გავეცნოთ, გავიზიაროთ მათი გამოცდილება, როგორ ახერხებენ მოხალისეების დონეზე და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი პროცენტული რაოდენობა, 90%-იც კი მოხალისეების მიერ სრულდება საგანგებო სიტუაციების დროს რეაგირებაზე. ამიტომ ზუსტად ეს გამოცდილების გადმოღება გვინდა ჩვენ საქართველოში და საპილოტო პროექტი ამ კუთხით იქნება სამცხე-ჯავახეთში. როდიდან აპირებთ ამ პროექტის? ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ეს პროექტი, თუმცა აქ მოსამზადებელი სამუშაოები იქნება ძალიან აქტიურად ჩასატარებელი და გვინდა ვიმუშაოთ ადგილობრივ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურთან, სამცხე-ჯავახეთის წარმომადგენლობასთან და ერთობლივად შევქმნათ კონცეფცია, ანუ სამოქმედო გეგმა, როგორ შეიძლება ვთქვათ ამ კუთხით ვიმუშაოთ, ისე რომ ვთქვათ სახელმწიფოს არ დაუჯდეს ძალიან ძვირი და მოხალისეების ძალის მობილიზებით, ამ რესურსებით გავაკეთოთ ისე რომ ვთქვათ იმ ტყის ხანძრების ჩართვის დროს, მაგალითს ვამბობ ამ შემთხვევაში, ტყის ხანძრებში ჩართვის დროს მოხდეს დროული და სწრაფი რეაგირება ხანძრის ლიკვიდაციისთვის. თქვენ როგორც თქვით,
100 წელზე მეტია თურმე საქმიანობთ საქართველოში, რაც ჩემთვისაც სიურპრიზი იყო. გამოდის რომ 1919 წლიდან, 18-19 წლიდან ხართ საქართველოს. ჩვენი დამოუკიდებლობის გამოცხადებისთანავე წითელი ჯვარი საქართველოში შემოვიდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა ჩემთვის. რადგან ამდენ წლიანი გამოცდილება გაქვთ საქართველოში ოპერირების და საქართველოში პროექტების მართვის საუბრის დასასრულისთვის, რომ შევაჯამოთ ის გამოწვევები, რასაც თქვენ წლების განმავლობაში აკვირდებოდით ქვეყანაში, რა დინამიკა იყო, რა წლების განმავლობაში რა იყო, როგორ იცვლებოდა პრიორიტეტები თქვენი წარმომადგენლობის, თუ შეგიძლიათ მოკლედ გითხრათ. ან წლების განმავლობაში რა იყო, რის მიხედვით გინდებოდა საქმე იმაში, რომ კატასტროფების მართვა ზოგადად საგანგებო სიტუაციები უფრო და უფრო აქტუალური ხდება, როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე გლობალურად თუ შევეხებით, ხო? ეს მიმართულება უკვე მაქსიმალურად, ესე ვთქვათ, ჩხარდება და ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად მეტი ადამიანი ჩავრთოთ ამ საქმიანობაში, იგივე მოხალისეები, რომ მქონდეს უფრო მეტი რესურსი რეაგირებისათვის. იგივე სოციალური მიმართულება და გვინდა რომ ეს მოხუცები, ხანდაზმულები მაქსიმალურად მეტი ჩავთოთ, უფრო მეტი ადამიანის გაბედნიერება შევძროთ, მოახერხოთ. ანუ ეს ის მიმართულებებია, რაზეც ჩვენ გვიწევს უცვლელად მუშაობა. დიახ, და შეიძლება მოვახდინოთ მათი ესე ვთქვათ ლავირება შეცვლა და ევროპული გამოცდილების გადატანა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ევროპაში ძირითადი საქმიანობების განხორციელება ამ მიმართულებებში ხდება მოხალისეების მიერ. რაც ჩვენთან შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ სამწუხაროდ ამის ფუფუნება ამ ეტაპზე არ გვაქვს. თუმცა წითელ ჯვარს გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება მოხალისეებთან მუშაობის და თქვენ ახსენეთ სტიგმა სრულიად პირიქით არის ჩვენთან ის მოხალისეები, რომლებიც ჩვენთან მოდიან. ისინი უკან, ესე ვთქვათ, მარტივად ვეღარ მიდიან, იმიტომ რომ ძალიან კარგი ღონისძიებები გვაქვს მათთვის დაგეგმილი, ერთობლივი დაგეგმილი და ისინი ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ ერთად. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. გისურვებთ, რომ თქვენ მიერ დაგეგმილი აქტივობები, რაც 2020 წლისა თუ უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში განხორციელდეს და უფრო მეტი მოქალაქის ჩართულობით განხორციელდეს. ჩვენ ტელემაყურებლებს კი შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს ვსაუბრობდით გარემოს დაცვის საკითხებზე და ასევე როგორც საუბრის მეორე ნაწილმა გვიჩვენა მოხალისეობის მნიშვნელობაზეც, ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლდათ დედამიწის მეგობრები მწვანეთა მოძრაობის ხელმძღვანელი ნინო ჩხობაძე და გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენ ვსაუბრობდით კახა მამულაძესთან, რომელიც საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების გენერალური მდივნის მოადგილე გახლავთ. შეგახსენებთ, თქვენ უყურებდით პროგრამას ეს ქვეყანა შენია, მართლაც ჩვენია ეს ქვეყანა და ამიტომ ყველას უფრო მეტი აქტიურობა და მოხალისეობა გმართებს. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა.